მოგესალმებით. Დღეს დავიწყებ იმ პრობლემით, რომლის გადაფარვასაც დღეს საქართველოს ხელისუფლება უბრალოდ ჭორაობით და შუღლის დანერგვით გადაფარვას ცდილობს. Ეს არის ის გეგმა, რომელიც უკავშირდება საქართველოს ტერიტორიებს. Ეს არის აფხაზეთი, ეს არის ცხინვალის რეგიონი, ეს არის ჯავახეთი. Ახალი ცხელი წერტილი. Ამ ტერიტორიებზე მინდა მოგახსენოთ, რომ უახლოეს მომავალში იგეგმება ქართულ-რუსული ვერსია ყირიმი 2, რომლის განხორციელებაშიც სწორედ საქართველოს ხელისუფლება დაეხმარება ჩვენს მტერს, ჩვენს აგრესორს და ოკუპანტს რუსეთის ფედერაციას. Ამ გეგმის განხორციელებაში ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ერთი გზავნილი საქართველოს მოსახლეობის მხრიდან, ჩვენი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ჩვენი მოსახლეობისადმი. Ის დაგვაყენებს არჩევანის წინაშე. Ან საქართველოს ახალი ტერიტორიების ანექსია და ოკუპაცია, ან საქართველოს მთლიანი სუვერენიტეტის დათმობა. Ეს აქედან, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება აირჩევს ერთს. პირველს, ეს იქნება საქართველოს სუვერენიზაციის არჩევანი. Ის დათმობს საქართველოს დამოუკიდებლობას და სახელმწიფოებრიობას. Ეს იქნება ყველაზე საშიში და ყველაზე დამღუპველი. Მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ რამეზე, რომ დღეს სახელმწიფო პოლიტიკური სისტემა საქართველოსი რუსეთს პირდაპირ ნაყიდი აქვს. Და ამის ინვესტირებმა პუტინმა პირდაპირ მოახერხა ქართველი ოლიგარქის ხელით. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ჩვენი დასავლელი პარტნიორების პოზიცია. Машин, როდესაც დასავლეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, იგივე ჩვენი პარტნიორი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, განიხილავენ რუსეთთან ურთიერთობაში დიპლომატიური რესურსის ამოწურვის საკითხსაც კი. ჩვენი ხელისუფლება ეჩურჩულება კარასინს და ურთიერთობის დათმობის მესიჯის საფარქვეშ სთავაზობს მას საქართველოს სუვერენიტეტს და ახალ ტერიტორიებს. Ძალიან მაინტერესებს, რომელიმე საქართველოს მთავრობის რომელიმე წარმომადგენელი თუ დაინტერესებულა რა ვითარებაა, რა განწყობებია, რა პრობლემებია ჯავახეთის რეგიონში. Ჩვენ ხო კარგად გვესმის, რომ ტყუილად არ გაშღერებულა ოფიციალური სომხეთის მხრიდან ის განცხადებები, რომელიც ეხებოდა ჯავახეთში მომავალ კონფლიქტს, მოსალოდნელ კონფლიქტს. Ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამას პირდაპირ ფარავს საქართველოს ხელისუფლება დღევანდელი ჭორაობით. Და სწორედ ამის გადასაფარად კეთდება დღევანდელი ეს უაზრო და არაფრის მომტანი უშედეგო ლაყაფი, რომლითაც ხდება სწორედ ჩვენი მოსახლეობის ყურადღების გაფანტვა. Და საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება იმის მაგივრად მთელი ძალისხმევა მიაპყროს დეოკუპაციაზე, საქართველოს სუვერენიტეტის გადარჩენაზე დღევანდელი გამოწვევების პირობებში. ის ცდილობს პუტინი დროებით გააძღოს და თამაშობს რუსულ თამაშს, ეჩურჩულება კარასინს და სწორედ ურთიერთობის დათმობის სანაცვლოდ სთავაზობს საქართველოს ახალ ტერიტორიებს ამ ყურადღებობით და სთავაზობს საქართველოს დამოუკიდებლობას. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ გავამახვილოთ ამაზე ყურადღება, რომ დღეს საქართველოს მთავრობა, ეს არის არსებული რეალობა, დღეს საქართველოს მთავრობა შეეგუა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას. ის ასევე უმტკივნეულოდ შეხვდება საქართველოს ანექსიასაც. Ამის განცდები და განწყობები არის და ამის ვარაუდები. დღეს მოდით განვიხილოთ არსებული რეალობა, რა საფრთხეები გვაქვს სახეზე. როდესაც ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკური სისტემა, როდესაც ჩვენი მთავრობა პირდაპირ იდეოლოგიურად ეწინააღმდეგება მსოფლიოს პოზიციას, ჰქონდეს უფრო ხისტი დამოკიდებულება რუსეთთან ურთიერთობაში, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები, როდესაც ევროპა ყველა ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ ბერკეტს მიმართავს, რომ მოაგვაროს მსოფლიო კრიზისი, ეს არის უკვე მსოფლიო კრიზისი, ეს არ არის მხოლოდ კონკრეტული საერთაშორისო სამართლის სუბიექტების პრობლემა, ეს არის საქართველოს, ეს არის რეგიონის, ეს არის მთელი ევროპისა და ამერიკის პრობლემა და დასავლეთის და მთელი ცივილიზებული სამყაროს პრობლემა. და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დღეს ჩვენი ხელისუფლება, გავიხსენოთ უახლოესი წარსული, ჩვენი ხელისუფლება პირდაპირ მთავრობა ცდილობდა, ეცადა, რომ მოგწონებოდა კორიდორის იდეა. უახლოეს მომავალში, ასოცირების შეთანხმების ხელმოწერამდე, მე ყველა მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ჩვენი მთავრობა პირდაპირ შესთავაზებს ამ კორიდორს და სწორედ სამხედრო ტექნიკის ტრანზიტს რუსეთს, რომელიც რუსეთი მოამარაგებს სომხეთის ტერიტორიაზე არსებულ ბაზას და გაგვიტარებს საქართველოს დედაქალაქში რუსულ ტანკებს.
ეს არის ყველაზე საშიში. Საშიშია ის, როდესაც საქართველოს ოფიციალური წარმომადგენლები პუტინის ელიტ გველაპარაკებიან. Როდესაც მათთვის საფრთხეს არ წარმოადგენს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. Როდესაც ისინი ეგუებიან საქართველოს ახალი და ახალი ტერიტორიების დაკარგვას. Ჩავიდნენ დღეს, აი მე გთავაზობთ პირდაპირ, ჩავიდეთ ჟურნალისტებო, აი თქვენ გეუბნებით, მედიას გეუბნებით, ჩავიდეთ ერთად ჯავახეთის რეგიონში, ჩავიდეთ ოკუპირებულ ტერიტორიებთან, მიმდებარეთ სადაც ჩვენ შევძლებთ შესვლას და შევისწავლოთ იქაური დამოკიდებულებები, შევისწავლოთ იქაური განწყობები, სოციალური პრობლემები გავეცნოთ და გავასაჯაროთ ეს პრობლემები, რომ თავრობა მოახდინოს ამაზე რეაგირება. როდესმე ერთი წევრი მაინც თავრობისა თუ დაინტერესებულა ადგილობრივი მოსახლეობის განწყობებით, თუ რა დასაყრდენი აქვს რუსულ და აგრესიულ პოლიტიკას იქ. ეს ხო ამის ნიშანი, ამას ერთი განცხადებაც არ გაკეთებულა. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამას ყურადღებას არ უთმობს თავრობა და დღეს გადართულია მხოლოდ ჭორაობაზე და უაზრო არაფრის მომტან ლაყაფზე. დღეს ყველაზე საშიში რაც არის, რომ საქართველოს მთავრობას ჯერ კიდევ გონია, რომ პუტინს გააძღობს, გულს მოულბობს და პუტინი ას შეიცვლის. ეს ხო სულ უარაფერი არის, მე ამიტომ მეგობრებო. პუტინს აზრი ვერ შეუცვალა თელმა ცივილიზებულმა სამყარომ. ის საფრთხეს უმზადებს და საფრთხით ემუქრება თელ ცივილიზებულ მსოფლიოს. დღეს ჩვენი მთავრობა ათმობს მასთან ურთიერთობას და ამ ურთიერთობის დათმობის სანაცვლოდ მინდა გავიმეორო, ის თავაზობს ახალ ტერიტორიებს და საქართველოს სუვერენიტეტს. აი ეს იქნება ყველაზე საშიში. რა არჩევანის წინაშეც დავდგებით ჩვენ. ამას შემოგთავაზებს ჩვენი ხელისუფლება უახლოეს მომავალში. ვთქვათ უარი ასოცირების შეთანხმების ხელმოწერაზე და ნატოში ინტეგრაციაზე. ეს იქნება საქართველოს სუვერენიტეტის სრული დასამარება. და ეს იქნება ყველაზე საშიში. და მინდა ჩვენი ხელისუფლება გავაფრთხილო. თუ ის არ გაითვალისწინებს საკუთარი მოსახლეობის, საერთაშორისო საზოგადოების პოზიციებს, პოლიტიკურ იდეოლოგიას და აი ამ დღევანდელ საერთაშორისო მიდგომებს რუსეთთან მიმართებაში, პროტესტი იქნება გარდაუვალი, მეგობრებო. და ამის განწყობა დღეს არის საზოგადოებაში და ეს არავის არ წაგვადგენს. ანუ სწორედ ამაზე მინდოდა გამომეხულებინა ყურადღება, რომ მნიშვნელოვანია, რომ არჩევანის წინაშე ჩვენ საზოგადოებას ჩვენი ხელისუფლება დააყენებს და არჩევანი, ანუ ის დილემა, რომელსაც ის შემოგთავაზებს, იქნება შემდეგი. ეს იქნება საქართველოს სრული დესუვერენიზაცია და ჩვენი დამოუკიდებლობის სახელმწიფოებრიობის დასამარება, ან კონკრეტული ახალი ტერიტორიების ანექსიის შეთავაზება რუსეთისთვის. აი ეს იქნება პირველი საფრთხე. და აი ამის გადაფარვა ცდილობს სწორედ თავრობა აი ამ ჭორაობით. ერთხელ არ გაუკეთებია ვილმეს მსგავსი განცხადება, არ გაუმახვილებია ყურადღება ამ საფრთხეებზე. და დღეს საქართველოს ოფიციალური წარმომადგენლები ყირიმის კრიზის განიხილავენ კოსოვოს კონტექსტში. ყოვლად დაუშვებელია, ამას მხოლოდ იმეორებს პუტინი და პუტინის აი ეს იმპერიალისტური რეჟიმი. და ამის ასე ვთქვათ, კოპირება ქართულ პოლიტიკურ სივრცეში პირდაპირ დამღუპველია ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის. ეს კარგად უნდა გვესმოდეს.